მოგესალმებით მეგობრებო. დღემondil ვიდეოში მინდა ვისაუბრო ავტომობილზე, რომელსაც მიიპყრო, ჩემი ყურადღება ძალიან მომეწონა ეს მანქანა და მინდოდა რომ ვიდეო გადამეღო კიდეც. ეს არის 2021 წლის Ford Bronco. შეიძლება გსმენიათ კიდეც ეს მოდელი, იმიტომ რომ წარსულში იგივე სახელით იყო სხვა Ford Bronco და ეს არის ასე ვთქვათ, აი, retro ავტომობილის ахали ვერსია და ძალიან ძალიან მომწონს. ზოგადად თუ ჩემს ვიდეოებს დიდი ხანია უყურებთ, შეიძლება იცოდეთ რომ ჯიპების მიმართ არ მაქვს დიდი კარგი დამოკიდებულება. უმეტესად არ მომწონს ჯიპები, მაგრამ ასეთი კვადრატული, ძალიან ლამაზი და მიმზიდველი ჯიპები ყოველთვის მომწონდა. იქნება ეს ჯი კლასი, سوزुकी ჯიმნი თუ უკვე Ford Bronco. თქვაქვს ორი ტიპის ძrawValues არის 4-ცილიਂდრიანი 2 და 3 турბო, ალბათ იგივე ძრავი, რაც Mustang-ში, უბრალოდ აქ გამოიმუშავებს, ცოტა უფრო ნაკლებ ძენის ძალას, 270 ძენის ძალას და գვაქვს უკვე 6-ცილიਂდრიანი 2 და 7 турбо ძრავი, 310 ძენის ძალა. Орвия зраве фикром, რომ აბსოლუტურად საკმარისი იქნება იმისათვის, რომ ეს მანქანა თავისუფლად გადაადგილდეს. Раткмаунда ჯობს, რომ 6-ცილიਂდრიანი შეეძინოს ადამიანმა თვაპირებს ამ მანქანის ყიდვას და სიმართლე გითხრათ, დიდი დამწყება გული რომ 8-ცილიਂდრიანი зраве არ გვაქვს, იმიტომ რომ რაღაც ауთთელებლობას ვერ ხედავ, დიდი უაზროთ დამძიმება მანქანის ამ შემთხვევაში მგონია, რომ არ არის ძალიან გოიანური აზრი. შეგიძლიათ შეიძლებაოთ 10 სიჩქარიანი ავტომატიკეთ ან მექანიკურ გააცემათა კოპით, რომელსაც ეკნება 7 სიჩქარი. ავტომობილს აქვს ძინა და უკანა ელექტრონული ბლოკირებული ხიდი, რომელიც აუცილებელია, გამეკვირდა კიდეც ვიფიქრე, მექანიკური LSD გექნებოდა ბლოკირებული ხიდი, მაგრამ გვაქვს ელექტრონული, რომელიც 1 2 თვიანესია, მაგრამ იმდენად განვითარდა ეს კომპიუტერები ავტომობილებში, ხო? რომ агардс არის გონის საჭირო ხშირი შემთხვევაში მექანიკური ბლოკირებული ხედი ავტომობილ შეუძლია 1600 კილომდე new tv-ის ამოღება, ასე ვთქვათ, თუ გაქვთ, რა ვიცი, ახალი მანქანა შემოახარათ, უგინათ რომ ჩააბათ და ათრიოთ ან ნუ ამერიკაში ხშირად უყურებს იახტებს, არა, მაგრამ ნავების რევა და რაღაცეები ხო? მაგ შემთხვევაში შეგიძლიათ გამოიყენოთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ავტომობილოა თორფი საკაი ფოთ აქვს, რა ძალიან მომწონს. ავტომობილის კარები შეგიძლიათ სრულად მოხსნათ, შეიძლება თქვენი საკმაოდ მარტივია მოხსნით. კარებს და ოთხკარიან bronco to shadesen, shegizliat es karabe tviton avtomobilshiwe sheinakhot, aseve itomro mankana aris akhali es neshnalos rom gekhnebat ukana khedvis kamerebi, cruise controli, USB an qvelaperi rats akhal mankana sheepereba da zalien momzons. Ta ukve bolosken minda rom shevidet for the city ze da gachvenot tu rogor avtomobil savazqopda. Es aris Fordis Amerikis, Amerikis Ford the City. სრომან კანებიც არის, მაგრამ ჩვენ გვაქვს საუბარი Ford Bronco-ზე, მე ვახლოვებ რომ უკვე ჩანდეს, რაც ძალიან მომწონს. ფასი არველი თუ ასეთი ხელმისაწვდომი იქნებოდა, რა თქმა უნდა, საქართველოსში 30000 დოლარი ნამდვილად არ არის უმეტესობისთვის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ 100000 ლარს აღემატება და ეს არის მინიმალური ფასი. ანუ აქედან იწყება და შესაძლებელი ავიდეს 60-70000-ից. Ну, როგორც ხედავთ, არის ძალიან ბევრინაირი ვარიანტი. მე აუცილებლად ორ варіанტიან შევიძენდი, იმიტომ რო ფიქრობ, უკეთ გამოიყურება და варіანტებს შორის დიდი განსხვავება იმ თვალსაზრისით, რომ მაგათა ძრავები, هاي მოდელებში შესაძლებელია უფრო დიდი ძრავი კონდეს 6-ცილიਂდრიანი, ასევე საბურავები, ვიზუალი. ამიტომაც ფიქრობ, რომ მე залиан момцонс, ай ეს моделі Wildtrek 56000 $დან იწება და როგორც ხედავთ, ძალიან აგრესიულად გამოიყურება და ეს დიდი საბურავები მომწონს. ამიტომაც მე ალბათ შესაძლებლობა რომ მქონდეს, ასეც ამოვარჩევდი. შეგვიძლია რა თქმა უნდა, უკვე აქ ფერებიシェアჩოთ. სიმართლე გითხრათ, წითელი ფერი უკვე ძალიან მომწონს, მაგრამ ხoquვით ნახოთ. Xiaomi არ მინდა Tetris. არ ამგონია ამანგანაც უფრო რაღაც სათა სახალისო ფერი შეირდება, ვფიქრობ. ან რა, დაი რაღაც წითელი. აი, წითელიც მომწონს, אבל ლურჯი როგორ გამოჩდება? ლურჯის უხდება საკმაოდ. და ეს არის orange. Oh, I'm going to spare ყველაზე მეტად მომწონს, არა. ვფიქრობ წითელი. ці теле ყველაზე მეтат ухде ма автомобілс 17-იანი дискებია, მაგრამ საბურავი იმხელაა, როგორც ხედავთ, разиസ് კიდათ გადაიარეთ უпроблемотно აა გამколდება автомобиль. შეგიძლიათ ასევე бампери უფრო агресивული და გამзле гахадот, heavy duty modular, оно უფრო გამзлеiro да acquireт bumpers ицулеба. А esses rкinis არის მეტალის, როგორც шанს და უფრო გამзлея. Es aris квемодан дамцави. Ано კენჭები და სხვა ხები, რომ ხებმა რომ არ დააზიანოს მაგათა ტრანსმისია ქვემოდან, ამისთვის არის. მ და კიდევ რა საინტერესო რამეს რაც დავამატებდი? ნუ ინტერიერს როგაც ჩვენოთ, საკმაოდ ნორმალურია, არაფერი განსაკუთრებული და ძალიან დიდრული, მაგრამ არც არის ამის აუცელებლობა, არის თავარია, რომ იყოს ნორმალური და ნორმალური ინტერიერი ნამდვილად არის. იქ სხვა ინტერიერსაც არ დავამატებდი, ძრავინ რა თქმა უნდა, 6 ცილიਂდრიანი ავტომატიკა იყოს, კი ბატონო, და ეს locking differential, ანუ ბლოკირებული ხედი. ნია, პრინციპში ეს არის, ანუ აი ეს შევქმნიდი თქვა შემთვის, არ არის აუცილებელი, ყველაფერი კონდეს და ეს გამოვიდოდა რამდენი ნახთავა ფასი, საბოლოო. 50000 დოლარი. საკმაოდ ძვირია, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი მანქანაა, რაც კი შეგეძლე შეიძლება. როგორც ხედავთ, აი მას თუ დააჭერ, კარები იხსნება, სარკეები რჩება, ეს კარგი მოფიქრებაა, რომ სარკე დაბატონ, იმიტომ სარკეი გჭირდება მაინც და შეიძლება რა თქმა უნდა სახურავის მოხსნა. და უკვე აი ესეთი ძალიან საკაიფო ტიპია, რომელიცაც შეიძლება უბრალოდ იკაიფო რა ბუნებაში გაერთო. ну, trasade tu ga khovu, ukve khalakshi tu gada adgievdebi. ამებს დაუყენებ და ჩვეულებრივი ყოველდღიურად გამოყენებადი ავტომობილია, რა თქმაც არა. ეს იყო დღესაც ის ის მომეწონა ეს მანქანა, ამინდა მას მინდოდა რომ თქვენთვის გამეზიარებინა ჩემი ამ მანქანის ადმი ინტერესი.